დღეს ამ ვიდეოში განვახლებთ ბლოკირებული ხიდის ფრიქციონებს, რომლებიც გამოვიწერე ამ საიტიდან. Racing Diff-თან თანამშრომლობის შედეგად შემიძლია დაგეხმაროთ თქვენი ხიდის რესტავრაციაში. დაინტერესების შემთხვევაში ისარგებლეთ სპეციალური ფასდაკლებით ბლოკირებული ხიდის ყველა მოდელზე და ყველა დეტალზე. დეტალებზე შეგიძლიათ მომწეროთ Instagram გვერდზე, რომელიც მითითებული იქნება აღწერაში. ახლა შეგვიძლია დავიწყოთ ვიდეოს ყურება. Это что, Шика? Это уши. Так, ене. Маджуна. Это что, дайлишнос? И что, как амудис? А, пида-пида, все. Ты диаэс. რომელი საათი? ფლეზე დაიგით. გეიბა თუ? დღეს ახში ვერ იძინებ შენ ბედნიერად. კალი მომიხეთ. ხარი იყო აფეთ, ეს ხარი იყო იქით. შემდეგ მოყვება 1. დადე აქ. ეს ტრაკით დავდო? ხო, ტრაკით დადე. რა როგორ მე ამოვდროთ ჩავდით 1. ეს მეორე. 2. და ესეც მესამე. იდეალურ მდგომარეობაში. მოგესალმებით. პირველი შაიბა. მიმართულება აქვს იდო კონუსის ზემოთ, ხო? ანუ ესეც ესე. პირველი შაიბის ჯვარედინი ფიქსიონი. ესე შეანახეთ, აქ პილმანები უნდა კონდეს თითოეულ. შეანახეთ მოგსავებია. დედა ახლა. ამას აქვს დედა მოწყნული, ახლა გაჩვენებთ როგორ უნდა გამოიყურებოდეს. შემდე გამოგვა ქვედა ფიქსიონი და ანალოგიური სიტუაცია აქ. ამას აქ აკვილები. რომელიც აღარ აქვს და ეს ტრიალებ და ესე პროსტა. იდე შეიძლება. იდე შეიძლება უკვე. ესა ქვედა შეიძლება, პირველი შეიძლება. ამასაც ფორმა აქვს, ესე იდო, ნახე. მუცლით ჩიგნით იდო აღონთ ეს რა. ეს ფეხები ვაფშე აღარ აქვს. ზემოთ უნდა იყოს ამოყონოთ. ხორტლიანი აქვს ხო მე ზემო. ამიგინ ხორტლი ფოლიაა. კიდე საწყობა სჭირდება ორი ბოთლი ესეთი. საწყობა. და სწრის ისთვის. ხუბი კონტინიუ დიქნება ალბათ. და მე
გავუნო. დამთხრიე ფეხები. და ერთიანად ჩავშ. Давай. Витхарит, ра. Эсэ хо. Угу. Now it's time to make a sign.